ესე იგი, მოვედი რადიოში. მეგობრობას და შეპირებას რა უთხარია, თორე ეხლა წესით მე როგორ მდგომარეობაშიც ვარ, გარეთ არ უნდა გამოვდიოდე და უნდა, რა ვიცი, ამოვწვიები, იმიტომ რომ მე ჩემო ფრენდი ყველა ვირუსები აი დამხვდა და მეც აი ამ ვირუსს ვებრძვი. მაგრამ ორი კვირით ადრე იყო შეთანხმებული და მარტო ჩემთან არა, ჩემს სამეგობროსთან და მაინც მოვედი ჩემს კეტრინთან და სტუმრობაც სხვადასხვა მე ვიძალადე, რომ მეთქი რას ქვია ამ ქალების რადიოში, შენ ჩემი ქალები რო არ მიიწვიე თქო და მოვა ალბათ ახლა თვითონ ყველაზე გავარდა. ამერიკაში მივდიოდი, მაგ დროსაც ამ წონაზე იყავი. ჩემო ლამაზო, რა შეგრებია? რა ვიცი, აბა. აიმე, კირვალი ძეები თუ რა იშხნელები. კირვალი ძეები. მე ნახე, აღარ მიმჩნს. მე როდის ვნახებო? ანუ ეს რო გწოდნო და არ მოხვიდოდი სავარაუდოდ. არ შევერთებოდი მაკასავით. მაგა მაგარი ოხერი ეს გამოაჩინა, რომ მე ვენახში ვიქნები, იქიდან ჩაგერთვებით. მეც ვიქნებოდი სამზარეულო. კაჩა და გიგას აქვს სიყვარული ვენას. მაგათ ეგ უნდა დაარქვან სიყვარული ვენახში თავი. სიყვარული ვენახში. იუთუბერობა დაიწყო ხა და ჭკუაზე არ სიყვარული ვენახში აქვს. მთელი ოჯახი ყავს ჩართული. ძალიან სიყვარული მართლა. რაიმე მეიქაპს რო უკეთებდა. რა ქვია, თითქოს თავიდან რომ მიგდებ და ბევრი იყო რაღაც 100 ლარის გამოწერეო, მე ის მიაბიოთ რაც აქციები აქვს. ხო და ეს რაღაცნაირად ძალიან მადლობა ეს დავამოღა. პინდუოდუოს სახლში მოტარის სერვისი აქვს. კი, აბა ნახე, შეგვიძლია მოიტანო და ანუ თან ისა აქვთ, რა ქვია, რაღაცა გირჩევს რა ის გოგოს ინსტაგრამზე აქვს და ძალიან კაი გოგო ეს მარიამ და სულ ვიდეო ჩაწერი, რა თქმა უნდა რეპლიკები კაი ხარისხები ორიგინალები.